საარჩევნო ელექტრონული ტექნოლოგიების დემონსტრირება ამჯერად თეატრებში მოეწყო. საინფორმაციო შეხვედრა თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრში გაიმართა. ცესკოს თავმჯდომარე გიორგი კალანდარიშვილმა თეატრის დასსა და თანამშრომლებს დეტალური ინფორმაცია მიეწოდა 2024 წლის საარჩევნებისთვის მზადების პროცესისა და ტექნოლოგიური სიახლეების შესახებ. გაიმართა ელექტრონული საარჩევნო ტექნოლოგიების დემონსტრაცია და იმიტირებული კენჭისყრა. შევხვდით თეატრის წარმომადგენლებს თუმანიშვილის თეატრში და დიდი მადლობა მინდა ხელმძღვანელობას და ყველა მონაწილეების გადაუხადო აქტიური ჩართულობისა და მონაწილეობისთვის. ვინაიდან შეხვედრა აქტიური დისკუსიისა და კითხვა-პასუხის ფონზე წარიმართა, მონაწილეებს ჰქონდათ შესაძლებლობა პრაქტიკაში ენახათ ამ აპარატების გამოყენების მთელი რიგი ასპექტები და მიიღოთ ინფორმაცია, სრულყოფილი ინფორმაცია ყველა იმ მნიშვნელოვანი ინოვაციისა და საკითხის შესახებ, რომელიც უზრუნველყოფს მათ 26 ოქტომბრის არჩევნებში თავისუფლად და გამჭვირვალე გარემოში მონაწილეობის შესაძლებლობას. ყველა წარმომადგენელებმა და დამსწრემ პრაქტიკულად განვახორციელეთ ის პროცედურა და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ კიდევ ერთხელ დავწმუნდით, რომ ამ სახის არჩევნები, რასაც ელექტრონული არჩევნები ქვია, არის უფრო გამჭვირვალე, უფრო სანდო. ჩვენ გავეცანეთ ამ ახალ მას ელექტრონული ხმის მიცემის წესებს და იყო ძალიან საინტერესო. მე გონია რომ არის ძალიან მოსახერხებელი, ძალიან სწრაფი. გონია რომ ეს ძალიან საჭიროა და ძალიან გაადვილებს და მოსპობს ძალიან ბევრ დამატებით შეკითხვას.